პრემიერ-მინისტრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას და დეპუტატების კანდიდატად დარეგისტრირებისას თანამდებობიდან გადადგომა აღარ მოეთხოვება. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტი პარლამენტმა 79 ხმით ერთის წინააღმდეგ მესამე მოსმენით დაამტკიცა. მოქმედი კანონის თანახმად პარლამენტის წევრობის კანდიდატად რეგისტრაციის შესახებ განაცხადის წარსადგენად არ აგვიანეს მეორე დღისა. პრემიერ-მინისტრი ვალდებული იყო დაკავებული თანამდებობა დაიტოვა. ძალიან მარტივია. მხოლოდ მართველ პარტიას არ შეუძლია ყავდეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი სიაში, ისე რომ მან არ დატოვოს თავისი პოსტი. სხვა ყველა პარტიას ამის შესაძლებლობა ჰქონდა და არათანაბარ მდგომარეობაში დგებოდა მართველი პარტია. ამიტომ გასწორდა ეს ხარვეზიც და მე ვფიქრობ, რომ არაფერი საყვირალი ამ თემაზე არ არის. მართველ პარტიასაც ისეთივე უფლება აქვს სრულფასოვანი საარჩევნო კამპანია ჩაატაროს, როგორც სხვა პარტიას. ეს არის კანონის საკუთარ თავზე მორგება, სტანდარტული წესი, სტანდარტული ასე ვთქვათ შემთხვევა, როცა კანონის საკუთარ თავზე მორგება ხდება.